ახლა მივდივარ საქმეზე და 10 წუთის საქმეს უნდები რავი 2 საათი. ძღოლები, ბათუმში შექმნილ სატრანსპორტო კოლაფსზე წუხან. ამბობენ, რომ დღეს უდიდეს ნაწილს საცობში ატარებენ. მოუწესრიგებელი საპარკინგო სივრცეები, ქაოსური მშენებლობები, გაუმართავი ინფრასტრუქტურა, ჩაბეტონებული ქალაქი და ცათამბჯენები პარკინგის გარეშე. ამ და სხვა მიზეზებს ასახელებენ მოქალაქეები სატრანსპორტო კოლაფსის მიზეზად. ყველგან საცობია და საპარკინგი ადგილები არ არის, კიდე გოუმატებს საცობებს, სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს აგერ. ფიროსმანის ქუჩაზე მაგალითად და ძირითადად მაგის გამო იქნება საცხოვრებელი. ის ბრალია ბათუმში რომ წელს განსაკუთრებით პრობლემაა საცხოვრებელი. რავი, ალბათ ამ ქაოტური მშენებლობების დიდი კორპუსების, რომლებსაც არც ერთ კორპუს არ აქვს პარკინგი და ალბათ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა და ქალაქშიც არ არსებობს საპარკინგო ადგილები. იმ ფონზე როცა ბათუმში ტურისტული პიკია, ისედაც მრავალრიცხოვან ქალაქში საცობები კიდევ უფრო იმატებს. როგორც ყოველ სეზონზე, წელსაც გამოჩნდა, რომ საქართველოს მთავარ საზღვაო ქალაქში მდგომარეობა უფრო და უფრო რთულდება და ბათუმის ინფრასტრუქტურა ტურისტული სეზონისთვის მზად არ არის. რასხავს მხოლოდ ბენზინზე ჩაქვის გვირაბამდე. გასვლა, გამოსვლა შეუძლებელია, დილით უნდა წახვი და საღამოს ჩახვა. ისე დაავიწროეს ბენზინის ხიდი, რომ ქმნის საცობს. სპეციალურად გააკეთეს, რა ხდება, არავინ არ იცის. ამიტომ სახელმწიფოს არ აქვს ერთი გეგმა ალბათ, რომელთაც მოწესრიგება ბათუმში და შემოგარენში ამ საცობების მდგომარეობა. კორუფცია და უნიათობა, ასეთია ოპოზიციის შეფასება ადგილობრივი ხელისუფლების მიმართ. იმ ფაქტს, რომ ბათუმში საცობების პრობლემა მოგვარების ნაცვლად უარესდება. კორუფციულ სქემებს უკავშირებენ და ბათუმის დაუსრულებელ შემოვლით გზას იხსენებენ, რომელიც 2020 წელს უნდა დასრულებულიყო. როდესაც ხელისუფლება დაკავებულია მხოლოდ კორუფციით და ის არ გრძნობს პასუხისმგებლობას საკუთარი ქალაქის და მოსახლეობის მიმართ და მხოლოდ ძალაუფლების შენარჩუნება ამის მთავარი ამოცანა ნებისმიერ ფასად, მაშინ სამწუხაროდ ასეთ ქალაქში მოგვიწევს ცხოვრება. ორი მიზეზი არის საცხოვრების ბათუმში, რატომ არის საცხოვრების ხე შექმნილი. პირველი ეს არის კორუფცია ხელისუფლების და მეორე ეს არის უნიათობა. მივიღეთ ერთი რამ, დავიწროებული და ზაბრად ქცეული ხიდი, რომელიც ფაქტიურად ქმნის პრობლემას და შემოვლით იგზა, რომელიც უნდა დამთავრებულიყო 2005 წელს. ქართული ოცნება აჭიანურებს გენგეგმის მიღებას, რათა ეს ქალაქი ურბანულად დაამახინჯოს. მე როგორც საკრებულოს წევრს ამ დროის მანძილზე საერთოდ არ ვიცი პოლიტიკა ბათუმის მერის რა მიმართულებით მუშაობს საზღვრების პრობლემასთან დაკავშირებით. წლებია ბათუმის სამოქალაქო სექტორი და ოპოზიცია ქალაქის განაშენიანების გენერალურ გეგმას ითხოვს, თუმცა ქალაქის მთავარი დოკუმენტი ამდრომდე დამტკიცებული არ არის. არ არსებობს ურბანული პოლიტიკა, სწორედ ამიტომ მიმდინარეობს ქაოსური მშენებლობები, რაც ბათუმში დაუსრულებელ პრობლემებს განაპირობებს.